როგორ იქნება ქართულად stand up? გეყოფა ზრდა. ალო, ქომბალო, გეყოფა ზრდა როდის არის? 8-ზე. ზეპირად. ზესტაფონი. ზეიმი. ზეთი. ზესკვი. ზეგ. ზედა. ზეცა. მივატოვოთ ბავშვების გაკეთება. ვიცხოვროთ ჩვენი საუკუნე, ამით წავართვათ მკვლელს სიხარული. ხარ რაში, კარაგანდაში საწვავს ვაკლებ, ვერ ან დავამთავრებ მშენებლობას. ჩვენ მთელი ღამე ვარწყებდით, კიდო კარგი ტრაკიდან სისხლი არ წამოგივიდა. ავსენ ბეძომ მაბრუებს ჯგირ ბიბირ მივაღწიოთ ამას. მივატოვოთ ბავშვების გაკეთება. ვიცხოვროთ ჩვენი საუკუნე, ამით წავართვათ მკვლელს სიხარული. როგორ იქნება ქართულად stand-up? შემოდი შემდეგი. დაიმახსოვრეთ, მე მომწონს ტანსაცმელი წარწერის გარეშე. ერთი წამი უფრო მეტი. რუსი გოგო ღალატობს, ქართველი ითხოვს ფულს. ვერ მოვძებნე სიყვარული, გავაგრძელე წერა. ქარი, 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 407 სარი. დამიბრუნე სკოლა, დამიბრუნე მსხალი. ქარი, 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 სახლი არის დასამალი. ქარი ირაკ, იქით აქეთ მე რა მიმაქ. ქარი არი რი ი. ბაღი არ მაგ გავლილი. სადაც მე ვცხოვრობ, იქ ხალხს არ ყავს ვოვ ძაღლი. იმიტომ რომ თვითონ არიან ძაღლები. ასე თქვა მგზავრმა. სად არის ჩემი ნიანგი? მრცხვენია. დედაჩემი ოქროს ეძებდა. დედა მიწა, დედა ენა, მამული ენასარწმუნოება. გავიცანით წესიერი გოგო ხონში, ჩამოვიყვანე თბილისში, ბოლოს მაინც პირში მოვტკანი. მრცხვენია. დედაჩემი ოქროს ეძებდა. დადის ჭორი, მალე ჭორაობა გახდება აკრძალული. ვლადიმერ ვისოცკი იყო მუტლისწოვია კაცი, მაგრამ ქურდებს გაუკვირდა იმ დროს კინოში გამომძიებლად როცა ნახეს. ეს ხუმრობა არც იქით, არც აქით. ჩვენ ხომ ვიცით, ქურდები არ ეხებიან სექსს. ჩემთვის ქურდი არის ერთი, დღევანდელ დღემდე მთელი მსოფლიო იცნობს. ჯუგა სადგურთან ასე ყვირიან: გორი, გორი, გორი. გაიგე? ვერ გავიგე. იმიტომ რომ ამ კაცის ლაპარაკს აზრი არა აქვს. მე ჩემი თავი ნაგამზე არ მომიძებნია. ვარ გაუმეორებელი. ბრძოლა ძლიერთან. ბეგლარი არ დაიწყო შურის ძიება. იფიქრე ჩემთვის, იშრომე ჩემთვის, იმღერე ჩემთვის, იცხოვრე ჩემთვის. დაღეჭილი სტაფილოთი პირში ჩაგაფურთხო? არა, არა, სხვა რაღაცა არის. მე ვარ დევნილი. ტრაკი ჩემთვის არის მეორე სახლი. გაფუჭებული, გიხდით ბოდიშს, დავსვარეთ ღმერთის იარაღი.